მოგესალმებით მე ლევან მოლაშვილი ვარ და წარმოგიდგენთ კურსს როგორ შექმნათ საკუთარი ვებსაიტი Shopify-ის პლატფორმაზე ერთ დღეში. აი ჩვენი პირველი ონლაინ შეხვედრა. ამ შეხვედრაზე ჩვენ გავავიលეთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ რეგისტრაცია Shopify-ის პლატფორმაზე, დავამატოთ პროდუქცია და შევქმნათ ეგრეთ წოდებული კოლექციები. ასევე ვისაუბრეთ Shopify-ის დადებით და უორქოფით მხარებებზე. მოდით ამ უკანასკნელით დავიწყოთ. Shopify-ი არის მსოფლიო ბაზარზე ყველაზე პოპულარული პლატფორმა. ადამიანები ირჩევენ აქტუალურად, აქტიურად Shopify-ს, მისი სიმარტივიდან გამომდინარე. Shopify პირდაპირ არის განკუთვნილი იმ ადამიანებისათვის, ვინც ვერ ერეკება კომპიუტერულ ტექნოლოგიებში და ყველაფერი მზამ შაბლონური სახით უნდა რომ იყოს წარდგენილი. Shopify-ის ერთ-ერთი მთავური უპირატესობაა წარმოადგენს ის ფაქტი, რომ თქვენ პრაქტიკულად დამატებით თითქმის არაფnaire მონსახურებაში არ დაგჭირდებათ танხის გადახდა, რაც საკმაოდ ხშირია ვებსაიტის აწყობის შემთხვევაში. თქვენ ერთჯერადად იხდით გარკულ თანხას და ამის შემდეგ უკვე თქვენ გაქვთ მზა დიზაინი, ძალიან მაგარი საპორტი, ანუ დამხმარე პერსონალი, რომელიც მზად არის გასცეს თქვენ თითქმის ნებისმიერ კითხვას პასუხი. გსავსი ის საპორტი ძალიან იშვიათი არის გლობალურ სისტემაში. აა თუმცა Shopify სისტემას ასევე თავისი უარყოფითი მხარეებიც გააჩნია. ყველაზე დიდი უარყოფითი ალბათ ჩემი აზრით მისი ღირებულება არის. ეს სისტემა ფასიანია და თვეში 30 დოლარი ღირს. 90 დოლარიდან იწყება, თუმცა 30 დოლარენი პაკეტი სრულად საკმარისია. Тунцам тадэбити ам колაფерში კიდევ ის არის რომ თქვენ საშოვება გაქვთ огნიშнули ლინკით თუკი გაიარეთ რეგისტრაცია с омэлц моцемули айт видеос кვემოт აღწელობაში მიიღებთ 14 დღიან უფასო ვერსიას 14 დღიან უფასო ვერსიას რომელსაც არანაირი баრათის დამატება არ ჭირდება დამატებით ფინანსური ინფორმაციის შეყვანა თქვენ უბრალოდ შეგიძლიათ გაიაროთ მარტივად რეგისტრაცია და ასევე ამ огნიშнули ლინკით როცა გაიარეთ რეგისტრაცია ჩვენ თაგეხმარებით რომ ეს 14 დღე 90 დღიან უფასო დროდ გადააქციოთ Ну, а вādi şemede თქვენ თავად გადააცოთ, თუ კი საინტერესო იქნება ეს ყოველივე თქვენთვის, განაგძობთ მუშაობას. თუ არა, როგორც მინიმუმ ფიქრობ, რომ გამოצდილებას მაინც შეიძლება ამ მიმართველებით. მოდით, აუწყოთ. პირველ რიგში, გავლდიវត្ត რეგისტრაციას ამ ლინკით. ამ ლინკით გავლის შემთხვევაში ჩვენ ასევე გვექნება დავინახოთ თქვენს მაღაზიას და შეეძლებთ რომ თარგოული კითხვის არსებობის შემთხვევაში ჩვენს Facebook ჯგუფში დაგეხმაროთ და თქვენს კითხვეს პასუხი გაგცეთ. Facebook ჯგუფშიც რა თქმა უნდა ვიდეოს აღწერილობაში იქნება მითითებული. გავლდიវត្ត საკუთარ მარტივ პროცედურას, გავლით დაღაცა მარტივ შეკითხვის გაგცეთ პასუხს და აღმოჩნდეთ ჩვენს მაღაზიას სახელწოდებას და პრაქტიკულად ძალიან მალევე ჩვენ წინაშე უკვე იქნება გამძადებული სისტემა, სამართავი პანელი, საიდანაც ჩვენ უკვე მაღაზიის მართვა უნდა დავიწყოთ. ეს არის Shopify-ის სამართავი პანელი. პანელი, რომელიც ძალიან კომპაქტურად არის, გამოდოცემული და ფუნქციონალურად ძალიან გამართულია. პანელი ორი ნაწილისგან შედგება: მარცხენა და მარჯვენა ნაწილებიდან. მარცხენა ნაწილში მითითებულ მენიუ შეესაბამება მარჯვენა დიდი ეკრანი. მოდით, და გავხედოთ დაახლოებით თითოეულ მათგანს. სარგი არის წარმოქმნილი ონლაინ სტორი ეგრესწოდებული, რომელიც მოიცავს უშუალოდ ჩვენი ონლაინ მაღაზიის ფუნქციებს. ჩვენ ამაზე შემდეგ შეხვედრაში გვექნება საუბარი. პირველი ეს არის Home, ზოგადი განقོ་ფილება, სადაც ჩვენ რეალურად ავუწყებთ მუშაობას. სოდა თუ კი ქსურს ვნახოთ, თუ როგორ გამოიყურება ვებსაიტი, ან რამდენად არის ასახული ჩვენ მიერ, აი ამ სამართავ პანელში განხორციელებული მოქმედება ჩვენს ვებსაიტზე, შეგიძლიათ რომ ამ ეგრეთ წოდებულ თვალი ზღილაკს დავაჭიროთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ნახავთ თუ როგორ გამოიყურება ჩვენი ვებსაიტი, თუ დააკვირდებით უკვე მოცემული არის ეგრეთ წოდებული URL, ანუ ჩვენი საიტის დასახელება, ჩვენ მიერ არჩეული სახელი, შემდგომში myshopify.com-ი. აკრასაც აურჩევთ ჩვენს ახალ საიტის სახელწოდებათ, ის იქნება წარმოჩენილი. ჩვენი დღემოდელი ამოცანა არის ორი. უნდა დავამატოთ პროდუქცია ჩვენი Shopify სისტემაში და გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული კოლექციები. იდეურად ეს ასე ნიშნავს. ეს ჩვენი ნომერი პირველი ნაბიჯია. ეს ნაბიჯი მოიცავს იმას, რომ ჩვენ პირველ რიგში უნდა აუტვირთოთ Shopify სისტას ის პროდუქცია, რომელიც ჩვენ გვვაქვს გასაყიდად. ამ შემთხვევაში ეს პროდუქცია არც არ გამოიჩდება. პრაქტიკულად მხოლოდ ჩვენ და Shopify-ის გვეცოდინება, რომ ჩვენ აღნიშნული პროდუქციის გაყიდვა ხსურს. შემდგომ ნავიგაციებში ჩვენ უკვე ნავიგაციის საშუალებით დავალაგებთ ამ პროდუქციას და გამოვაჩენთ მომხმარებელთან სასურველი სახით. მჯერ უბრალოდ ყოლაფერი უხიშადო თქვათ, აი საწყობში უნდა შევიტანოთ, დავალაგოთ და შემდგომში წარუდგინოთ უკვე მომხმარებელს. Shopify სისტემაში პროდუქციის დამატება ძალიან მარტივია. თუკი Facebook-ზე აგიტვირთავთ პროდუქტი, ან MyMarket-ზე ჩათვალეთ რომ თითქმის იგივე სისტემაა. ეს ყველაფერი ad product-თან ყofilებიდან მიმდინარეობს. შეგვიძლია დავამატოთ ad another product და გადავიდეთ უკვე შემდეგ grap-ase. უნდა თავი ჩავწეროთ title-ი, ანუ პროდუქტის დასახელება. ეს ყველაფერი შეგიძლიათ მიუთითოთ როგორც ქართულად, ასევე ინგლისურად. მე ამ შემთხვევაში tqavi sapules დავამატებ სისტემაში. უნდა ჩავწეროთ აღწერილობა პროდუქციის, აღწეილობაში ჩვენ შეზღუდული არავართ. მაქსიმალურად შევეცადოთ რომ მოკლედ და ამასთანავე აა მნიშვნელოვანი მომენტები გამოვყოთ, რაც შეეხება ჩვენს პროდუქტს. და გრაფაში უკვე გუთითებთ სურათებს. სასურველია რომ ერთ პროდუქციას რამდენიმე სურათი გააჩინდეს. აა კარგი იქნება თუ კი ერთ პროდუქციაზე დაახლოებით 6-7 სურათს მაინც გადავიღებთ სხვადასხვა раკურსით. ამით ჩვენ მომხდარებელს ყველანაირი раკურით ვაჩვენებთ რეალურად თუ რას მიიღებს ის ყიდვის შემდგომ. მე უკვე გამზადებული მაქვს თალკე فولდერი ეგრეთ წოდებული, სადაც მითითებული მაქვს პროდუქტები, ყოლას აბსოლუტურად ავღნიშნავ და სისტემაში ავტორთავ. პირველი სურათი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩეთ რომ ყველაზე კარგად რომელიც სურათიც გამოიყურება პირველ ნაწილში ის გამოთავსოთ. წორედ ეს სურათი გამოучენდება მომხმარებელს. აი ამ პირველ სურათს რომელიც საძებო თემაში ჩანს, থামბნეილი ეწოდება. ამ არდაგაბნევ ძებნა ამ ტერმინებით, ეს ცოტა პროფესიონალური ტერმინია, რაც დიდი და აღჭირდება. შემდეგი ნაწილი უკვე pricing განقོ་ვिलेბა არის. ეს არის passim. რა passat consult რომ თქვენ ეს პროდუქტი განთავსებული იყოს სისტემაში, მე ჩავწერ 100 ლარს. შეგვიძლია ასევე compare at price-ი გავაკეთოთ, გარკვეული ფასდაკლების naive-ის კავში ფუნქცია მე ამ ფუნქციას გამოვტოვებ და თქვენი მითითიმ შესაძლებელია cost per item-ing. ეს გახალდ განقོ་ვिलेბა, რომელიც ხოლმე და ხოლმე ჩვენ გვიჩანს. ეს მოხარებელს არ გამოუჭდება. ამ გრაფიაში ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ პროდუქტს ესთ ფიდღირებულება, ანუ რა გვიждდება ჩვენ ეს პროდუქტი, რათა შემდგომში მოგება მარტივად დავიანკაროთ. ეს გრაფია შეგიძლიათ შეავსოთ, შეგიძლიათ არც შეავსოთ. ხოლადამ ხოლოდ თქვენს ნებას ურულზე ამ დამოკიდებული. მოდი თქვენით გადავინაცვლოთ. ეს ქე უკოდი და ბარკოდი. ეს ქე უკოდებით შეგიძლიათ საწყის ეტაპზე მარტივად მიუთითოთ არაფერი არ შეავსოთ, თუმცა იდეურად რაც ნიშნავს მოგახსენებთ. თუ თქვენ Shopify-ის პლატფორმის შემდეგ კარგად დაიწყებთ მუშაობას, შესაძლებობა გექნებათ რომ თქვენი პროდუქცია ამერიკაში დაასაწყობოთ. თქვენ შეგიძლიათ თქვენ თქვენ toned mia inchot garkvouli kodi produktsias da amerikashi protsa gaiqideba produktsia am kodit avtomaturat satsqobi gaugzavnis momkhmarabelts produktsias ano am shemtkhovashi moxteba sistemis avtomatizireba tveni shopifyis maghazia gadaebemeba satsqobs da avtomaturat gaegzavneba momkhmarabel sakutarn misamartse produktsia ez dan zalian chota high leveli aris amaze chota mogivanebit visaoblet am shemtkhovashi shegvizlia egretsodebuli skeu kodi da parkodi ubralot avto serial graphat available. ეს არის ჩვენი საწყوبي. რამდენი პროდუქცია გვაქვს მარაგში, Shopify დაითვლის, რამდენი პროდუქცია იყიდება და თუკი საწყობების მარაგი ઘეცურება, ამას რა თქმა უნდა შეგვატყობინებს. მე მოდით 51 თაულს მიუტિતებ. აა ქვევითკენ ეს ზონის გრაფი არის, დამატებითი ინფორმაცია. მე მოდით ამ ყოლაფერ ძალიან მარტივად გამოვტოვებ უბრალოდ და გადავაინაცლებ მარჯვენა გრაფაში. მარჯვენა გრაფაში ეგრეთ წოდებული პროდუქციის ატრიბუტები არის მითითებული. ანუ სპეციფიკაციები, რომლითაც ჩვენ ეს პროდუქტი შეგვიძლია სხვა პროდუქტების აკან გამოვყოთ. სპეციფიკაციები შეგვიძლია რამდენიმე ნაწილად დავყოთ. მაგალითად, პროდუქციის ტიპი, ვენდორი, ანუ მომწოდებელი ფირმა, რომელიც აწარმოებს ამ პროდუქციას, ან ტეგები, ანუ გარკვეული აღნი შნები, რომელი აგნიშნებითაც ჩვენ დავაჯგუფებთ როგორც უძილად პროდუქციას, საერთო ბაზაში. მეირჩევით რომ როგორც უძილად აგვნიშნოთ, როგორც გამოვყოთ ეს პროდუქტი სხვა პროდუქტებისგან, მინაიდან შემდგომ ლექციაში, როცა ჩვენ გავაკეთებთ კოლექციებს, ეს ყველაფერი ძალიან დაგვეხმარება. მოდი თქვენ ტეგებით გამოვყოთ. მაგალითად, აი აქ მიუთითებ, რომ ეს არის ა საფულეები tagების graph-ს დავამატებ ეგრეთ წოდებულ wallet-ს, ანუ საფულეების განყოფილებას. მორჩა, მე ყველაფერი კარგად შევასრულე, დავაჭერ saves-ს, რათა ჩემი ეს ყველა მოქმედება არ დაიკარგოს და გვილოცავთ. პირველი პროდუქცია უკვე ატურითული იქნება სისტემაში. აა ესე უნდა დაამატოთ когда не небесмери раудомис продукция. Гирчетром дааджгупот рагаца каргоули каргоули типи сахит. Икнеба эс, მაგალიтта сатаури, икнеба эс მომцодебэли, икнеба эс тэгеби, мокрет небесмери сахит каргоуцлатром дааджгупот, საერტო საхаასიათის კონე პროდუქტები, რათა შემდგომ მოქმედება, გაგი გაგიადულდეთ. პროდუქტები შეგვიძლია შევбранდეთ მეორე графაში, პროდაქტ განყოფილებაში და აქ უკვე იქნება ატურთული ყველა ის პროდუქტი, რომლის თქვენ საერტო ჯამში ატურთეთ. სწორედ პროდაქტ განყოფილებიდან შეგვიძლია დავაჭიროთ გილა at products და აქლიდან დავიწყოთ იგივე პროცესი. ეს მოქმედება home განყოფილებიდან შეგვიძლია გავაკეთოთ at product განყოფილებიდან. მე და ვიდეოში რომ არ მოგაცინოთ, random-მე პროდუქცია ავტომატურად დავამატებ და ახლა უკვე გადავალ ამ კოლექციის განყოფილებაზე. მრა არის კოლექცია. კოლექცია ეს გახლავთ პროდუქციის დამატების შემდგომი ნაბიჯი. ეს ნაბიჯი არის რომ დავაჯგუფოთ და გავაერთიანოთ გარკულწილად 1:1 ნაივი პროდუქცია 1:1 მიმართულებით. ეს არ არის პროდუქტის კატეგორია, თუმცა გარკულწლად მას ჩამოგავს. მაგალითად, შეგვიძლია რომ საფულეები, წალკე ჯგუფად კოლექცია დავაჯგუფოთ, ჩანთები, წალკე ჯგუფად დავაჯგუფოთ და ასე შემდეგ. კოლექციების პროდაქტ განყოფილებიდან იქნება. შეგვიძლია პროდაქტებში შევიდეთ და ნახოთ კოლექციის განყოფილება, შევიდეთ კოლექციის განყოფილებაში და როგორც ახალი პროდუქცია დაამატეთ, ზუსტად იგივე სისტემით შევქმნათ ახალი კოლექცია. Create collections დავაჭიროთ და ჩვენ ახალ კოლექციას ვქმნით. როგორც პროდუქტი აუტვირთეთ, კოლექციასაც შეგვიძლია ამ სახელწოდებამ დავაწეროთ, მაგალითად, wallets. რაც დავაკეთეთ ჩვენ, საფულეები დავაჯგუფოთ ერთ კოლექციად, შეგვიძლია ასევე description-ი დაუწეროთ, აღწერილობა ჩვენს კოლექციას და ახლა უკვე მოვიდა დრო რომ ამ კოლექციაში ჩვენს მიერ დამატებული პროდუქციები გავერთიანოთ. როგორ უნდა მივხვდეთ რომ სისტემა თურა პროდუქტის დამატებამ გაერთიანებაქს ჩვენს ამ კოლექციაში. არის ორი რეჟიმი, არის მენუअल რეჟიმი, ანუ ხელით მიუთითოთ საათითაოდ რა პროდუქტი იყოს გაწევრიანებული ამ კოლექციაში, ან ავტომატური რეჟიმი. ავტომატური, გაცილებით მარტივი და უფრო პროფესიონალურია. პროდუქციის დამატებისას ჩვენ რომ ეგრეთ წოდებული ტეგი მიუთითეთ, სადაც ვოლეტი ჩაუწერეთ, სწორედ აი ამის მიხედვით მე შემიძლია გარკვეული ტეგით დავაჯგუფო პროდუქტები და ჩავწერო მაგალითად ვოლეტი. ყველა იმ პროდუქციას, რომელსაც ტეგრაცოდებული e wallet ტეგი გააჩნია, იქნება გაერთიანებული აი ამ სისტემაში. შემიძლია გავაერთიანო მარტივად პროდუქციის სახelis მიხედვით, გაერთიანო მომწოდებლის ტიპის მიხედვით, ფასის მიხედვით დავაჯგუფო. ну ეს თქვენს არჩეულანზეა დამოკიდებული. ტეგი ფიქრობ, რომ ყველაზე მარტივი არის. სერვის დავაჭერ და ამ კოლექციაში ავტომატურად გაერთიანდება ყველა ის პროდუქცია, რომელი პროდუქციაც промэл продуქციასაც მითითებული აქვს ეგრეთ წოდებული ტეგ ატრიბუტი და ეს ყველაფერი გაერთიანებული იქნება ჩემს კოლექციებში. კოლექციებს როგორც კი დავაჭერ, შეიძლება ნახოთ ჩემიერ შექმნილი კოლექციები. კოლექციაში შეგიძლიათ რომ თან დაურთოთ ასერ გარკვეული სურათი, თუმცა ამ ეტაპზე მე ამას არ გავაკეთებ. დღეისათვის სულ ეს იყო. გავიარეთ რეგისტრაცია, დავამატეთ პროდუქცია, დავაკეთეთ კოლექციები და უკვე პრაქტიკულად მზადა ვართ, რომ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე, გავაკეთოთ ნავიგაცია, რაც მოიცავს რომ უკვე ეს ყველა ფერი წავრდგინოთ მოხმარებას. ამ ეტაპზე შეგახსენებთ რომ ეს ყველაფერი პრაქტიკულად ჩვენსა და Shopify-ს შორის ხდება, ანუ ჩვენ პროდუქციას ტვირთავთ და ჯერჯერობით ეს მხოლოდ ჩვენ და Shopify-n ვიცით. მოხმარებლის დაალაგება ეს უკვე შემდეგი ნაბიჯია. მადლობა თქვენი ყურადღებისთვის და შეხვდებით ერთმანეთს მომავალ ლექციაში. დროებით.